მოგესალმებით ჩემო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ Minecraft-ს და მე ვარ DJ იხვი. მოკლედ, თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, დააკომენტარეთ და გაუზიარეთ თქვენს მეგობრებს. მოკლედ, ეს იქნება ეპიზოდებად, ეს არის პირველი ეპიზოდი და აუცილებლად თუ მოგეწონებათ, კომენტარებში დაწერეთ #მეორე ეპიზოდი და აუცილებლად გადავიღებ მეორე ეპიზოდს. მოდი ახლა დავიწყოთ ხის მოჭრა. და კიდე ხო, ტელეფონით ვთამაშობ და ცოტა ხარვეზები თუ იქნება, არა უშავს რა მეგობრებო. და ხო, კიდე დამიწერეთ, ერთხელ ეს Minecraft დავიხურე ტელეფონში ვიდეოს გარეთ. და რანაირად უნდა გავფრინდე იმ ელიტრათი ტელეფონით. ანუ ვერ გავიგე რა. საერთოდ ვერ გავიგე, როგორ უნდა გავფრინდე ელიტრათი. ოღონდ ტელეფონით. რამდენჯერ ვცადე, მაგრამ მოდი ახლა ჩვენ გავაკეთოთ წერაქვი. სადაა ბიჭო? არ გადამივარდეს. რას ქვია ბიჭო გადამივარდეს? ესე იგი, ეს მოტეხოთ. მერე არ დავხარჯო ხეებს, რომ კიდევ ცოტა ოდენი. უბრალოდ კიდევ ერთი დაზგა გავაკეთო და მოდი დავიწყოთ ახლა ხეების მოჭრა. ოპა, ოპა, ოპა. დავაი, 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 დავაი. ესე, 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 ესე. მოკლედ, მეგობრებო, ეს ვიდეო იქნება ცოტა წუთიანი, ანუ ძალიან ცოტა წუთიანი, იმიტომ რომ ვიღებ ღამის 12 საათზე რა. და შეიძლება ანუ ახლა როდესაც ვიღებ ჩემთან არის 29 დეკემბერი და დაიდება 30 დეკემბერს. მოკლედ დავიწყოთ. ან შეიძლება დღესვე დაიდოს 29 დეკემბერს. დავიწყოთ უფრო მეტი ქვის მოპოვება, რადგანაც მე დამჭირდება. მომავალში ძალიან დამჭირდება. და ზედმეტი ნივთებიც არ გვაწყენს. Minecraft-ის მთავარი სათქმელი არის ზედმეტი ნივთები არ გაწყენს. ესე, ესე და ესე. მოკლედ, მოკლედ, მოკლედ. ესე იგი მეგობრებო, რა მინდოდა ახლა რომ მეთქვა. ხო, ის არა ქვია მაგას. დამავიწყდა. ხო, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი. აუცილებლად. სად ვარ? ხო, ახლა იქით წავალ. ისით გადავალ და მე რამე ქევში ჩავალ და ვიპოვი რამე. მოკლედ, ეს ეპიზოდი რკინის ხმალის ან რკინის წერაქვის გაკეთების გარეშე არ დასრულდება. რკინის რამე ნივთის გაკეთების გარეშე არ დასრულდება რა. მაგაზე პირობას ნახდად გაძლევთ. იმენა ნახდად გაძლევთ. ოღონდ არ გატყუებთ მართლა. ნუ არ გატყუებ მართლა. მართლა, მართლა. აუ, რამე ქევი მინდა. მალე, მალე, მალე. მალე. და ხო, კომენტარებში კიდე დამიწერეთ ის, რომ Minecraft-ის ხმა ძალიან დაბალზე ისმის და უწიო თუ არა. თუ ანუ იყოს ესე. იმიტომ რომ ბოლომდე რო აუწიო, ჩემ ხმას გადაფარავს და მაგიტო არ მინდა რა. აუ. კიდე გადამივარდა. შეხედე კიდე. ეს რა არის? ბიჭო, რატო ვარდება? მოიცა მეტი არ იყო? დავაი, დავაი, დავაი. რატო არა? არსად რატო არა? რატო? კეივი. მოკლედ ახლა ვიმოგზაუროთ. და დან. ესე იგი, ნა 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 ნა. კეივი? კი, კეივია. გთხოვ, დიდი კეივი იყოს. იეს. ოღონდ თორჩი. მოკლედ ხმები თუ არ შეიმჩნიოთ და მოკლედ მიდი. თხოვ რკინა იყოს აქ. არის, რა თქმა უნდა, არის ბიჭო. არის, რა თქმა უნდა, აბა კეივში რკინა არ იქნება ბიჭო. იქნება. აუ, მაგარი ბაგებია, ინტერნეტი არ მივარგა, საშინელი ინტერნეტი მაქვს და მაგიტო გამოცვლას ვაპირებთ რა. მოკლედ, ხო, კიდე კომენტარებში ის დამიწერეთ, შეგაწუხეთ, მაგრამ მაინც რომ გინდა თუ არა PUBG-ც რო გადავიღო. PUBG-ც. ოღონდ ნაღდად გეუბნებით, მართლა თუ ის დამიწერთ #kiss აუცილებლად #კი და ისა რა ქვია მაგას მეორე ეპიზოდი რო გადავიღო მეორე ეპიზოდი. გადი აქედან, გადი. ბიჭო, რა ჭირს ამას? რატო ვარდება ხოლმე? მოდი. ჩავედი მეხვევით. ვაი. წავედით. ესე. აი. ესე, ავიღოთ ესენი. არა, ყველა რატო? აი, მეტი ცალი დავითრიე კიდევ. ჩვენ ცალი მაქვს, აქ ვიყავი ხომ? კი ბატონო. აუ, აქ ახლა რომ მოკვდე ხო გავგიჟდები. რაღაცნაირი ან უკან დავბრუნდი. მაგარი ხარ, საბა. აუ, მართლა იხვივარ რა, იხვისნაირად ვაზროვნებ. დავაი. აქ არ ჩავალ. დიდი ისა რა ქვია მაგას, კეივია. და ამაში ჩავალ მომდევნო ეპიზოდში. თუ რა თქმა უნდა მოგინდებათ შემდეგი ეპიზოდით გადაღება. თუ ხმებია მეგობრებო, შემდეგ ეპიზოდში მართლაც გამოვასწორებ კვირდებით. ავიდეთ მალე. აუ, მეშინია ბიჭო, მეშინია აქ. ბევრი ხანი არ გავჩერდები, არა. არ გავჩერდები. არა, ჯორი დამერხება. რასაც ქვია დარხება, იმას ქვია დარხება. აუ. კაი. აუ, გაჩერდით მეგობრებო, ახლა უცებ ჩავთავთ აი ისეთ დეიზე რო დავაყენო ისეთებს. თორე ახლა აი აქ მეზარება, მერე ცხრები მოკალი, მერე იმას ქენი, ბაბუა დრაკი რაღაცა. მეზარება. აუ, არა ეს არა. ეს კი ბატონო. ესე იჯობია. და. უი, საჭმელი სულ დამავიწყდა მჭირდება. აუ! მოდი აქა, საჭმელი. ვაი. საჭმელი არა ისიდე. მოიცა კიდე ერთ კევი? მეორე ეპიზოდში იმ კევში თუ არ ჩავედი, რამე სხვა კევში მაინც ჩავალ. ჰიჰიჰიჰი. იმიტომ რომ მეზარება მერე იმ კევში ოპა. საჭმელიც მომინდა უკვე? დავაი, მაშინ მალე გამოწვათ. ესე და ესე. არა, არ ჩაიდო. ძალიან მჭირდება ისინი ქვალები და მეზარება. მეზარება რა, ანუ ხო რა. მიდი რა. მიდი კაცო. შეიწვი. იეს, შეიწვა. უი რა რატო? ყველაზე ნუბი არსება საბა. იცი თუ არა? და ახლა შევჭამოთ საჭმელი. რომელიც ყველაზე დებილურად გამოწვდა. ყველაზე დებილურად. დავაი ეს დავაი ის ბევრჯერ რო ვიჯახი არ შეიჩნდო, იმიტომ რომ ჩემი სულ ვიჯახი ამას. აბსოლუტურად სულ. სახლშიც როცა ვზივარ ხოლმე, დავაი. ვიჯახი რა. რაღაც ხო რა, ავკვიატებული მაქვს ეს დავაი. და არ ვიცი რატო. მოდი ვილაპარაკოთ მეგობრებო კორონაზე ახლა ჩვენ. გინდათ? აა? არა, მე არ მინდა. მაგარი ვარ, ვილაპარაკოთ მეთქი და მე არ მინდა. აუჩ. ეი, კეივი, გთხოვ, კეივი, გთხოვ, კეივი, არ მინდა კეივი. იერა, კვალებიც და ყველაფერიც. აგ რა არის? აუ მე ვიფიქრე აქ ახლა ის გახლეჩილი ის რო არის ხო იცით მეგობრებო? მე და აი ახლა გადამეკიდება მეთქი ბეჯო. ემენა გადამაკეტა მეთქი ახლა თუ ეგაა თქო და ჩავხვტები პირდაპირ გამოვიპოვე რკინებს თქო. ეგრე მიგონი მართლა. არ გატყუებთ არა. ჩავედით. ბუდიშ გადაბრუნდა კამერა. ესე ჩავდოთ და გამოიწვას მაგამდე სანამ ჩვენ აქ ვიქნები და იმებს რა ვქნა ხვალებს მოვიპოვებთ. ესე იგი ჩვენ მაგამდე კიდევ დაგვჭირდება დაზგა რომ დავდგათ და მერე ხეები და მერე თორჩები და ისინი გავაკეთოთ და მერე მაგარი რაღაცები წავა. ვაუ 51 იტო. საღოლ მეტო 35. ესე იგი რა მინდოდა ახლა მე. გავაკეთე ეს. ესე იგი ზუსტად მეყო 3. ზუსტად მეყო 3. ესე იგი კიდე რა არის? მეორე ცალი გამოიწვება მალე. ფოჯიში გაჯაბრუნდა კამერა. აი ბიჭო გადი ძმა. ვაიმე. არ მინდა რომ მოკლავთ. ბიჭო სოფლელები ხარ და არ მინდათ რომ მოკლავთ. არ მინდა რომ მოკლავთ. და რატო? თქვენ რატო გინდათ რომ მოკვდეთ? ვაი, მე აღარ მინდა. ამ კეივში ყოფნა ღმერთო. რადგანაც აქ სკელეტონია. ოპა, გადმოვდოთ. მალე. ესე იგი ავიღოთ ახლა ეს და ავიღოთ ეს ჩვენი ქვის ნაჯახით. 5 წალი რკინა მქონდა და ამ ორი რკინით რა გავაკეთო ახლა? რა გამოკინდო? მოდი ამ ორი რკინით მე დავლოცავ იმ ყველა ადამიანს. მოდი ლოგინი. ლოგინი მინდა ბიჭო. სადა ხარ? აი ბიჭო. მესამე ცხვარი გთხოვ იყო სადმე გაიჩითე ცხვარო? არა ცხვარო? აქ ხო დავინახე ცხვარი. ცხვარი მინდა. ცხვარი მინდა. მოდი აქა. მოდი აქა. დაზგა. მოკლედ გავაკეთებ საწოლზე დაგეფრთობებით. ესე მერე ესე მაგარი ვარ საბა. მაგარი ვარ მე ხომ საბა ვარ. ნარა ნარა ნურუ ნურუ ნუ ნარა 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 ნურუ ნურუ ნუ ესე ლამაზად დავალაგებ. აქ წიაღისეულები, რაც არ მაქვს საერთოდ ჯერჯერობით. აქ და ხო რაღაცა შეგახსენებთ. აი ამ სერვერზე ის რა ქვია მაგას, ისეც ვითამაშებ თამაშგარეთ, ვიდეოს გარეთ. თამაშგარეთ არა ის კიდე საბა ხო? აქ წიაღისეულები არა. ანუ ვიდეოს გარეთაც ვითამაშებ აქ და არ გეგონოთ რომ იჩეთერა საბამ, იჩეთერა საბამ, იჩეთერა დიჯეიმ, იჩეთერა დიჯეიმ, და. არ გეგონოთ რა ეგ რა, ბიჭებო რა. გაიგეთ რა, ძმურად რა. იმიტომ რომ მართლა არ ვიჩეთერებ. მართლა, ოღონ მართლა. მართლა. აუ და მალე ბიჭო. გამოიწვა. ვიჩეთერებ. პაპუა დრაქს თუ ეწყინება. მოკლედ ნახეთ, აი ეს გამოიწვება და დაგემშვიდობებით. ქართულს გავამარტო შტო. მადლობა. ფოტოში ქართა ფუნდა კამერა. ვარო ძმა. აუ რაიმე რასაჭმელი მოიხოდა. რაც ქვია. რა ვიცი რა ქვია. რატო ქვია, როგორ ქვია. აუ ისა ხორია ტო მოკალი მე დებილმა. ეს მოკლედ, ყველას აქეთ შევინახავ. სო მორჩა. ესე იგი მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და გაუზიარეთ აუცილებლად თქვენს მეგობრებს. ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. კარგად.